ნაკლები ბრონდი ცურფას ოტელი მაყურებლობა, როგორც აღნიშნე, შემოგიერთდებოდ კოსტუმებთან ერთად, რა თქმა უნდა, ავასრულე ამჯერადაც ჩემი დაპირებები და მოდით არ დავკარგოთ არც ერთი წამი და გაგაცნობთ გადაცემის სტუმრებს. პროექტის ევროკავშირის საქართველოსთვის წარმომადგენელი ევროპის დღის კოორდინატორი ქალბატონი ნანა ლობჟანიძე, რომელსაც აქვე მიიღეს სალმები, შუადღე მშვიდობისა. ქალბატონო ნანა, მოხარული ვარ, რომ ხარ ჩვენთან ერთად. ბატონი რამაზ ჭიჭინაძე, საზოგადოებასთან ურთიერთობის ოფიცერი პინი. მინდა გითხრათ, რომ ძვირფასი სტუმრების, ესე რომ ვთქვათ, სტუმრობა ტელეკომპანია მეგათივის პირდაპირ ეთერში საერთოდაც არ არის შემთხვევითი. მოგეხსენებათ, თუ კი ხშირად გვადევნებთ თვალყურს ევროკავშირი რუაინის, სწორედ რომ წყალტუბოს ეს სტუმრება, საინტერესო პროექტის პრეზენტაციაც გაიმართება. თუ კი გაინტერესებთ ეს საკითხები და დეტალები, ეს იმას ნიშნავს, რომ უნდა დაგველოდოთ გადაცემის დასრულებამდე. მაშასემ დიდი მადლობა, რომ მოგწანდით, ბედნიერ დღეს გისურვებთ და ქალბატონო ნანა, მოდით დავიწყოთ თქვენით, როგორც აღნიშნე, ევროკავშირი რუაინის წყალტუბოს ეს სტუმრება და მთელი რიგი ღონისძიების ნუსხა უნდა მიმოვიხილოთ, ხო, აქტივობები ჩანიშნული, ასე რომ გვაქვს პატივი დავიწყოთ და ვისაუბროთ, რა ელოდებათ წყალტუბოში დაინტერესებულ პირებს. დიდი მადლობა, რომ დაგვითმეთ ეთერი და ახლა საშუალება მომეცემა ქუთაისელებს, ასევე იმერეთის მოსახლეობას, რომელსაც ხელი მიუწვდება მეგატივის უყურებს, გავაცნო მხოლოდ მათ. არამხოლოდ მათ, ხო? გავაცნო რა იგეგმება რუაინის წყალტუბოში. ევროკავშირი ყოველწლიურად 9 მაისს აღნიშნავს ევროპის დღეს. ეს უკავშირდება 1950 წელს შუმანის დეკლარაციის ხელმოწერას, რომელიც საფუძვლად დაედო ევროკავშირის შექმნას. და სწორედ 1950 წლის შემდეგ ყოველ 9 მაისს, თუ 9 მაისი შაბათკვირას არ ემთხვევა, მაშინ მაისის პირველ შაბათკვირას იმართება ევროპის დღის აღნიშვნა, რაც რეალურად არის აღნიშვნა 28 ევროკავშირის წევრი ქვეყანას შორის მშვიდობის და კეთილდღეობის 60 წელზე მეტი პერიოდის, ასევე 508 მილიონიანი ევროკავშირის მოსახლეობის და ყველა იმ სიკეთეების, რაც ევროკავშირის წევრი ქვეყნებისთვის და ასევე იმ ქვეყნებისთვის მოაქვს, სადაც ფინანსურ თუ სხვა სახის დაახლოებას უჭირდება ხა ჩვენ ეს სიკეთეები, ხო, სასწაულს ხო მნიშვნელოვანია. პირველი ღონისძიება უკვე გამართა 2019 წლის ევროპის დღე თბილისში, რიყის პარკში ჩატარდა დიდი ღონისძიება და უკვე შემდეგ გეგმავთ რეგიონებში გასვლას. თბილისში შემდეგ პირველი რეგიონი ეს არის იმერეთი და ამჯერად წყალტუბოში გამართული გაჩერება, ხო? პირველი დედაქალაქიდან ზედმეტად წყალტუბო. კი, ულამაზესი წყალტუბო. ეს ღონისძიება იქნება მთელი დღის განმავლობაში ღონისძიება, რომელიც გათვლილია ოჯახის ყველა წევრზე. ანუ ოჯახის ყველა წევრი შეძლებს საკუთარი ინტერესებიდან გამომდინარე რაღაცის პოვნას ამ ღონისძიებაზე. 2019 წელი, ეს არის 5 წელი, რაც ხელი მოეწერა ასოცირების ხელშეკრულებას და ასევე 10 წელი აღმოსავლეთის პარტნიორობას ამ პროგრამის 10 წელი. ანუ რეალურად მთავარი სლოგანი 2019 წლის ევროპის დღის ეს არის ვაძლიერებთ ერთმანეთს და ზუსტად ამ 5 წლის და 10 წლის იუბილე აღინიშნება. თვითონ ღონისძიებაზე წარმოდგენილი იქნებიან ის პროექტები და პროგრამები, რაც ევროკავშირის მხარდაჭერით საქართველოში ოპერირებენ და ფუნქციონირებენ. რომელია თუ მოკლედ მიგვიყვეთ? ეს არის აი ერთ-ერთი პროგრამის შესახებ ბატონი რამაზი ისაუბრებს მოგვიანებით. არის ადგილობრივი ლოკალური პროგრამები, არის ედეკი განვითარების და დასაქმების ცენტრი. ანუ წარმოდგენილი იქნება ყველა ის პროგრამა და პროექტი, რომელიც იმერეთში ევროკავშირის ხელშეწყობით ოპერირებს. ასევე იქნება საბავშვო ზონა წარმოდგენილი, სადაც ბავშვებს უფასოდ დაურიგდებათ ფერადი ნაყინი, ბამბის ნაყინი, ბატონი. იმედია, ეს ამხლოდ ბავშვებზე იქნება. ნაყინი იქნება ბავშვებს ძალიან. ასევე ანიმატორები იქნებიან, გაართობენ ბავშვებს მთელი დღის განმავლობაში, მოეწყობა ქუჩის კალათბურთში შეჯიბრება და საღამოს ეს ყველაფერი საღამოს 8 საათზე სოფო ბათილაშვილის, ზვიად ბულქვაძის და ბენდ ნიუტონის კონცერტი დასრულდება. ანუ მთელი დღის განმავლობაში გასართობით და ასევე შემეცნებითი აქტივობებით შევეცდებით იმერეთის მოსახლეობას, წყალტუბოელებს და წყალტუბოს სტუმრებს, რა თქმა უნდა, გავაგებინოთ, როგორ ეხმარება ევროკავშირი საქართველოს, რა სამომავლო გეგმები აქვს ევროკავშირს საქართველოში და ჩვენ კიდევ ერთხელ დავაფიქსიროთ, რომ რეალურად ძალიან გვინდა ვიყოთ ევროკავშირის წევრი ქვეყანა,
და აი ყველაფერს ვაკეთებდი იმისთვის. და ხალხო ნანა, რამდენს მზად ვარ თვითონ ევროკავშირის წევრი ხარ? მე მგონი თუმ ბოლომდე მზად ვარ, ყოველ შემთხვევაში ვცდილობთ მაინც, ბატონ რამას ალბათ დამეთანხმებით ამაში, რომ ყოველ შემთხვევაში ვცდილობთ მაინც რაღაც ტარდება სხვადასხვა რეფორმები, ცნობილ ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში, რაც არის დაკისრებული საქართველოსე ეს შევასრულოთ, რომ ეს ყველაფერი არის იმის წინაპირობა, საბოლოოდ ევროკავშირის 28 წევრ ქვეყანას მიემატოს კიდევ ერთი და საქართველოს ევროკავშირის წევრ ქვეყნებს შორის აღმოჩნდეს. მადლობთ ნან, ხალბატონო ნან და დაგიბრუნდებით რა თქმა უნდა ბატონო რამას. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, როგორც აღნიშნე პროექტის პრეზენტაცია გაიმართება 8 ივნისს, ასე რომ მოდით გვიამბეთ ხო რა პროექტს გულისხმობთ. უბრალოდ ხოლმე მინდა მოგესალმოთ და უმასიმაღლე გადაგიხადოთ იმისთვის, რომ მოგეცათ შესაძლებლობა გვესაუბრა ამ პროექტის შესახებ, როგორც ყოველთვის ნეგატივი ჩვენს გვერდშია. ნეგატივი ყოველ ევროკავშირის. ხო, ესაც რისკსაც დიდ მადლობას მოგახსენებთ. რა შეიძლება პროექტს არის ძალიან კარგი პროექტი, მინდა ახარო წყალტუბოს მოსახლეობა, რომელსაც აქვს პერსპექტივა და შესაძლებლობა იმის, რომ ბევრის იკეთე მოუტანოს აღნიშნულ რეგიონს და მუნიციპალიტეტს. საკუთხით აბა. რა შეიძლება მიმართულებებს და ზოგადად მეთოდოლოგიას, რაზეც უნდა გავუსვა აუცილებლად ხაზი ეს პროექტი რა მეთოდოლოგიით იმოქმედებს, ეს არის ლიდერის ევროპული მიდგომა, რომელიც ევროპაში უკვე სოფლის განვითარებისთვის 1991 წლიდან გამოიყენება და ძალიან კარგი შედეგებიც აქვს. გამომდინარე აქედან ევროკავშირმა, ჩვენ ორგანიზაციამ და მრავალმა ორგანიზაციამ კიდევ საქართველოში, რომელიც ახორციელებს ანალოგიური მიმართულების პროექტებს სხვადასხვა მუნიციპალიტეტში, ჩავთვალეთ საჭირო, რომ ეს ყველაფერი გაგვეხორციელებია წყალბობოშიც. რას გულისხმობს ეს ლიდერის მიდგომა? ზოგადად ლიდერის მიდგომა გულისხმობს ადგილობრივი რესურსების მაქსიმალურ გამოყენებას და ჩართულობას ადგილობრივების მაქსიმალურად რეგიონის და მუნიციპალიტეტის განვითარებაში. როგორ ხდება იმ რესურსების მოკვლა ხო? რა აქვს კონკრეტულ რეგიონს ეს რესურსი? აი ზუსტად ამაზე, მაგრამ ეს არის უკვე შემდეგი ეტაპი. პირველი ეტაპი ამ ლიდერის მიდგომის და ზოგადად ამ პროექტის არის ის, რომ ეს იქნება ადგილობრივი ბიზნესი, ეს იქნება კერძო თუ საზოგადო სექტორი არ აქვს მნიშვნელობა, ანუ ყველა ერთად, ეს შეიძლება იყოს რა თქმა უნდა მედიაც, ანუ ყველა ერთად შეიკრიბება ზოგადად და დასხდებიან და ის შეიძლება ზოგადად რა არის მთავარი გამოწვევები მუნიციპალიტეტის. აი ეს ის ხალხია, ვინც ყველაზე კარგად იცის რა არის მათ მუნიციპალიტეტში პრობლემა, ძირითადი გამოწვევა, რომელიც რამოდენიმე წლის მანძილზე არის და ვერ გადაიჭრა. აი ეს ხალხი დაჯდება ამ ყველაფერზე, იმ შეიძლება და შემდეგ უკვე ჩამოაყალიბებენ ყველა იმ დაინტერესებულ პირთან, ყველა იმ წყალტუბელთან, ვისაც ექნება ინტერესი ჩაერთოს ამ პროცესში, ჩაერთოს თავიანთი მუნიციპალიტეტის განვითარების პროცესში, რაც რა თქმა უნდა დარწმუნებული ვარ, რომ უამრავი ადამიანი იქნება ასეთი. აი ჩამოაყალიბებენ კონკრეტულ სტრატეგიას, რომელიც იქნება მორგებული წყალტუბოს რეალობაზე, წყალტუბოს დიდი პოტენციალი აქვს, ხო? ძალიან ბევრი სხვადასხვა მიმართულება. უდიდესი პოტენციალი აქვს წყალტუბოს ტურისტული და არა მარტო ტურისტული, ეს იქნება სოფლის მეურნეობაც აგრეთვე და პირველ რიგში ახლა ვერ გეტყვი შეიძლება კონკრეტულად რა სტრატეგია იქნება და როგორ იქნება, რა თქმა უნდა ამას ყველაფერს ჩამოაყალიბებს ადგილობრივები, მაგრამ რაც შემიძლია თქვა და გაუსვა ხაზი პოტენციალს, ეს პოტენციალის რა თქმა უნდა სოფლის მეურნეობა და პირველ რიგში ტურიზმი. დიახ, ბატონო რამაზ, თქვენ მძანეთ, რომ სხვადასხვა სექტორის წარმომადგენლები შეიკრიბებიან და იმ შეჭელებენ, ზოგადად საზოგადოებას, რიგით ადამიანებს რამდენად ექნება შესაძლებლობა საკუთარი მოსაზრებებიც გაუზიარონ, რომ გამომდინარე იქიდან, რომ გადაწყვეტილების მიღების პროცესში საზოგადოების ჩართულობა ძალიან ეფექტურად მუშაობს და ბევრი მაგალითია ამისი. საზოგადოებასთან რამდენად ექნებათ კონტაქტი ამ ადამიანებს? კი ბატონო, აი რაც თქვით აქამდე, ეს ზუსტად იმას უსვამს ხალხს, რომ ზუსტად რომ საზოგადოებას ექნება გადამწყვეტი სიტყვა ამ პროცესში, რამე თუ აი კონკრეტულად წყალტუბოში მცხოვრებზე უკეთესად არ მგონია, რომ ვინმე მიცოდეს რა პრობლემა აქვს მუნიციპალიტეტს, რა პრობლემა აქვს მის სოფელს, მის ქალაქს, თუ ზოგადად რეგიონს. დარწმუნებული ვარ, რომ აი ყველაზე კარგად იცი ამაში დამეთანხმებით ალბათ წყალტუბელებმა. ამიტომაც ამ პროექტის მთავარი და ყველაზე მნიშვნელოვანი უპირატესობა, მთავარი კონცეფცია ქვაკუთხედი არის ზუსტად ის, რომ აი ამ ხალხმა, ვისაც ეს ყველაფერი ტკივა, ეს ყველაფერი ეხება კონკრეტულად, ეს ყველა გამოწვევა რაც იქ არის, ხო ეს მრავალი მიმართულება კომპლექსურია, ვერ გავშლით ამ ყველაფერს ახლა ამერდადაც ამაში, მაგრამ თუ გეკნევათ სული შემდეგაც შეგვიძლია ამაზე ვისაუბროთ. აი ყველა შევდეთ ჩაერთოს და რა თქმა უნდა ექნებათ ყველას იმის შესაძლებლობა, რომ თავისი სიტყვა თქვას და კონკრეტულად რა თქმა უნდა ეს ყველაფერი გათვალისწინებული იქნება, თუ რა თქმა უნდა უმრავლესობა დაუჭერს თქვას და უმრავლესობაც აგრეთვე იქნება წყალტუბოს მაცხოვრებლები. გარდა წყალტუბოსა, თუ მსგავსი ტიპის მოდელი სხვა რეგიონში გვაქვს უკვე გამოცდილი და რამდენად ეფექტურად მუშაობს, აი ეს მაგალითი თუ გაქვთ? დიახ, მინდა გითხრათ, რომ აღნიშნული მეთოდოლოგია უკვე მუშაობს 12
მუნიციპალიტეტში საქართველოში და არის ჩამოყალიბებული 12 გაერთიანება, ეგრეთ წოდებული ლაგი, ადგილობრივი განვითარების ჯგუფი. Да, рад შეეხება ჩვენს ორგანიზაციას, ჩვენმა ორგანიზაციამ მინდა, აი, არ ვიქნები რაღაც, მინდა ობიექტური იყო და ვარ ობიექტური, დამიჯერეთ თუ შემდეგ დააინტერესებთ კონკრეტული ინფორმაციები შემიძლია მოგაწოდოთ. ჩვენმა ორგანიზაციამ განახორციელა აღნიშნული მსგავსი პროექტი, ლიდერის მეთოდოლოგიის გამოყენებით ყაზბეგში და მინდა გითხრათ, რომ ლაგ ყაზბეგი არის ერთ-ერთი მოწინავე და შედეგიც რაც შეეხება, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, შედეგი, რა შედეგი აქვს ამ ჯგუფს, ამ გაერთიანებას, რომელმაც ყაზბეგში დაიწყო მუშაობა და მოქმედება, არის მართლაც ძალიან დიდი. უამრავი პრობლემა გადაიჭრა და კიდევ ერთი, რაც არის ამ მიდგომისთვის და ზოგადად ამ პროექტებისთვის მნიშვნელოვანი, არის რომ მიგრაცია შეჩერდეს. ახალგაზრდების მიგრაცია შეჩერდეს რეგიონებიდან, არ დაიცალოს სოფლები. აი, შეიქმნას რაღაც პერსპექტივა, რაც მიცემს ამ ახალგაზრდებს ინეც, რომ ისინი მათ შეიძლება თავიანთი შესაძლებლობების რეალიზება მოახდინონ თავიანთ მუნიციპალიტეტში და მოახმარონ თავიანთი შესაძლებლობა არა მარტო დიდ ქალაქებს, არამედ მოახმარონ თავიანთ მუნიციპალიტეტს. და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ქვაკუთხედია ეს ყველაფერი ამ პროექტის და მინდა გითხრათ, რომ ყაზბეგის მაგალითზე შეგვიძლია გითხრათ, რომ ეს კარგად მუშაობს და იმედი გვაქვს, რომ წყალტუბოში ანალოგიური კარგი შედეგები ექნება და მართლაც რომ უკეთესობისკენ შეიცვლება წყალტუბოს და წყალტუბოელების რეალობა. ბატონო, რა მას წყალტუბოს შემდგომ ორი კი გაჩერება, რომ რეგიონს გეგმავთ? აი, ხართ უკვე საქმის კურსში. ამაზე მე ვერ გიპასუხებ, რადგან ეს უკვე მაგრამ იგეგმება ხო, ალბათ სხვადასხვა რეგიონებში. ეს უკვე ევროკავშირის პრეროგატივა, როგორც ჩართულიან საჭირო ჩვენი დონორის, ჩვენი ძირფასი დონორის და როგორც ჩართულიან საჭირო და უკვე 12 რეგიონში ეს ყველაფერი მუშაობს, დაწყებულია ეს ყველაფერი ეს პროცესები და თუ საბოლოო ჯამში არის მაინც იქეთ ყველაფერი იქეთ კერმინის, რომ მთელი საქართველო მოიცვას, რადგანაც ეს მეთოდოლოგია სოფლის მეურნეობის ძალიან კარგად მუშაობს და ვფიქრობ, რომ საბოლოო ჯამში ეს მეთოდოლოგია მოიცავს მთელ საქართველოს. მადლობთ ბატონო რამას. ქალბატონო, თქვენ რამდენად მოგწონთ აი ეს პროექტი და როგორ ფიქრობთ, რა შედეგებს მოგვიტანს ეს სამომავლო პერსპექტივებში? მიგრაცია მოგახსენებათ ეს ჩვენი ზედმეტად დიდი პრობლემა სხვა მრავალ პრობლემასთან ერთად. კი ბატონო, მე ვფიქრობ, რომ რადგან 12 მუნიციპალიტეტში უკვე მუშაობს და ევროკავშირმა გადაწყვიტა, რომ კიდევ უფრო მეტი და მეტი მუნიციპალიტეტი მოიცვას და პლუს ყაზბეგი, როგორც ერთ-ერთი წარმატებული მაგალითი არის, რეალურად გვჭირდება, იმიტომ რომ თუ ქვეყნის დემოკრატიულ განვითარებას ვცდილობთ და ეს არის ჩვენი მიზანი, აუცილებელი არის სამოქალაქო საზოგადოება გაძლიერდეს, აუცილებელი არის ადგილობრივმა ჯგუფებმა მონაწილეობა მიიღონ საკუთარი მუნიციპალიტეტის ცხოვრებაში და გადაწყვეტილებების მიღებაში და ეს პროექტი ერთ-ერთი იმის მაგალითი არის, როგორ შეიძლება დაკეტილ კარს მიღმა არა და სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობით მოხდეს მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების მიღება. და როცა ვსაუბრობთ ვიდრე დაგემშვიდობებით ევროპულ ღირებულებებზე, მოდით კიდევ ერთხელ შევახსენოთ საზოგადოებას, რას მოიცავს ზოგადად ევროპული ღირებულებები და რას იკეთის მომტანია ევროპა საქართველოსთვის. აი, საზოგადოებას მოუწოდებ კიდევ ერთხელ თქვენი გადაცემიდან 8 ივნის 4 საათზე სასტუმრო არგოს მიმდებარე ტერიტორიაზე მოვიდეს, საკუთარი თვალით ნახოს არა მხოლოდ შემეცნებითი, არამედ გასართობი ღონისძიებებით, რას გულისხმობს ევროკავშირი, რას გულისხმობს ევროპა, რატო არის ევროპული ღირებულებები საქართველოსთვის აუცილებელი და რატომ გვინდა, რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა დაინახოს, რამდენად ეხმარება ევროკავშირი საქართველოს და რამდენი სხვადასხვა და განსხვავებული პროექტების და სხვადასხვა მიმართულებების მხარდაჭერით ევროკავშირი ცდილობს საქართველოში ყველა მოქალაქის ცხოვრების დონე და კეთილდღეობა უფრო მაღალი გახდეს. ანუ თუ შევეჯამებთ თქვენს მოსაზრებას, გაგონის საკუთარი თვალით ნანახის ჯერ ხო და ის ძალიან კარგი მაგალითია. ევროპის დღეზე. ამინდიც არაჩვეულებრივი ულამაზესი წყალტუბო, მოკლედ ბევრი მოტივაცია გაქვს, ხო, 8 ივნისს ესტუმრა წყალტუბოს. ძალიან პატარა რამე. ეს ევროპის დღე იწყება 4 საათზე, 2 საათზე იწყება პროექტის გახსნა და რა თქმა უნდა ორი ღონისძიებაზე ვეპატიჟებით ყველა დაინტერესებულ პირს. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად, გისურვებთ, რომ არაერთი საინტერესო პროექტი განგახორციელებინოთ, რომელიც ჩვენს კეთილდღეობას ემსახურება და იმედია, კლავ შევხვდებით 11
ხონეც გამომდინარე იქიდან, რომ თუნდაც აი ეს გადაცემა შუოდღე ქუთაისში არ ერთხელ დარერთქმის გაჟღერებულა ევროპული ღირებულებები და ზოგადად ნატოს დღეები და ევროპის დღეები. ბედნიერ დღეს გისურვებთ, ჩაბაც იმედი მაქვს, შევხვდებით ერთმანეთს, ასე რომ წარმატებებს გისურვებთ. ჩაბაც გეპატიჟებით ზღაბულში შევხვდებით. მიღებულია მოწვევა, ასე რომ დიდი მადლობა ბედნიერ დღეს გისურვებთ, დაგემშვიდობთ. ძერფასა და ერემაყურებლობა კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, გადაცემის სტუმრები გახსნან პროექტის ევროკავშირი საქართველოსთვის წარმომადგენელი ევროპის დღის კოორდინატორი ქალბატონი ნანა ლობჟანიძე, ბატონი რამაზ ჭიჭინაძე, საზოგადოებასთან ურთიერთობის ოფიცერი პინი. ძვირფას სტუმრებს აქვე დამემშვიდობები. მე კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ, რომ შაბათს აუცილებლად უნდა იწვიოთ წყალტუბოს და ძალიან ბევრი რამ გაიგოთ ევროკავშირის შესახებ და საინტერესო ღონისძიებებით თავი წვლილს შეიტანს იმაში, რომ თქვენი დღე გაალამაზოს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ნანა მუშაობდა თქვენთვის და გემშვიდობებით ხვალამდე. ნახვამდის.